ეს უკვე ძალიან საინტერესო კოსმეტოლოგიური ხაზი. სკრაბი შავი თაფლის, რომელიც შეიცავს ქარვის ხის ნაჟღენთის კრისტალებს და სკრაბირება ხდება კანის. ეს გახლავთ თვითონ საცხი, სრულიად საკმარისია მათი გამოყენება კვირაში ერთხელაც, სხვა დროს შეგიძლიათ სხვა საცხებიც გამოიყენოთ. მათ აქვთ სამკურნალო ეფექტი აკნეს დროს, აკნეს შემდგომი ნაწიბურების დროს და სხვადასხვა ტიპის კანზე ნაყარის დროსაც. ასევე შეგიძლიათ გამოიყენოთ სილამაზის და ახალგაზრდობის შენარჩუნებისთვის. რაც მთავარია, ძალიან ღრმად მუშაობს ქარვის მჟავა თავისი კონცენტრაციით ღეროვან უჯრედებზე, ძალიან კარგად მუშაობს მიტოქონდრიების.